მე ვარ თეკლა ქისტაშვილი, 3 წელია რაც მუშაობ კახეთის რეგიონული ცენტრის ბავშვო ზრუნვისა და დაცვის განყოფილების სოციალურ მუშაკად. სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს სოციალურ მუშაკებს გვაქვს ძალიან არაპროგნოზირებადი და მრავალფეროვანი სამუშაო დღე. ჩვენი სამუშაოს განუყოფელი ნაწილია მინდობით აღზრდაში მყოფი ბავშვების მონახულება, თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ეს და ხდებით ბავშვებს, მიმღებშობლებს, ნახულობთ როგორ არის ბავშვი, რას საქმიანობს, როგორ არის ჩართული სასწავლო პროცესში, როდესაც სწავლა არის სკოლებში, ან როგორ ატარებს არდადეგებს, როგორ ატარებს თავისუფალ დროს. UNICEF-სა და ევროკავშირის ერთობლივი პროექტის ფარგლებში გავიარეთ ტრენინგები ისეთ სპეციფიკურ და სენსიტიურ თემებზე, როგორიც არის სუიციდი და სექსუალური ძალადობა. ამ ტრენინგის ფარგლებში და ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნა სუიციდის რისკის შეფასების სკრინინგ ფორმა. ჩატარებულმა ტრენინგებმა მოგვცა საშუალება შეგვეძინა ამ საკითხებში დამატებითი ცოდნა, ასევე სიღრმისეულად განგვეხილა შემთხვევები, შემთხვევათა სპეციფიკა და უკეთესობისკენ შეგვეცვალა მუშაობის მეთოდები და მიდგომები. მე მყავს პატარა ძმა გიორგი და ჩვენ ერთად ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, ძალიან გვიყვარს ეს პროცესი და დიდ სიამოვნებას გვანიჭებს. ამ დროს ჩვენ ერთმანეთს ვუზიარებთ ხოლმე, ამბებს. ეს ყოველივე ჩვენ გვაყალიბებს როგორც სანდო ადამიანებს ერთმანეთისთვის და ერთგვარ საყრდენად წარმოგვიდგენს ამ დროს ბავშვი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვენდობოდეს ბავშვი, ვიყოთ მისი საყრდენი და გაჭირვების დროს მოგვაკითხოს თუნდაც ჩვენ და არა სხვას, ან საერთოდ არ თქვას ამ პრობლემის შესახებ. სექსუალური ძალადობა და სუიციდი არის ისეთი სენსიტიური თემები, რა დროსაც ინდივიდთან მუშაობისას ყოველ სიტყვას და ყოველ ქმედებას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ამ თემების მიმართულებით, როდესაც მუშაობ სოციალური მუშაკი, უნდა გქონდეს შენი შესაბამისი კომპეტენცია, ცოდნა, გამოცდილება, რაც მოგცა დამატებით აღნიშნულმა ტრენინგებმა, იმიტომ რომ ამ შემთხვევებში არ გვაქვს შეცდომის დაშვების უფლება. ჩვენ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად შეარაღებული ამ ცოდნით და ამ გამოცდილებით, რომ სწორად წარმართოთ ბავშვის შემდგომი ცხოვრება და გავიდეთ კარგ შედეგზე.